რომელსაც მიუყვებით თურმე ბეწვის ხიდია ჩვენ შორი გზა გვეგონა და თურმე სწრაფა გვივლია დრუგადის და დღეები კი უფრო მალე მიდია მოიხედავ სინანულით ეს რა სწრაფად გვივლია წუთი სოფლის სტუმრები ვართ ყველა იქაურები ვართ და ურიგოდ არავინ არ მიდის სანამ გვაცდის სიცოცხლე სიყვარულით ვიცოცხლებთ ავისრულოთ ნატურა ჩვენი გულის ეს ცხოვრება გავაქროლებს ქარი როგორც ფოთოლს დაგვაჭრობს და დაგვათოვებს ვერ შეშჩივლებ დროს ეს ცხოვრება ისე გადის ჩვენ კი ბევრი გონია თუ გადის და მერე ხვდები რა ცოტა დრო